მისაღები ყოველას მადლობას გიყიდი პოპტარები კვლევის მეთოდად შევარჩიეთ რამდენიმე გზა პირველ რიგში გამოვთხოვეთ საჯარო ინფორმაციას სამეურნეო მუნიციპალიტეტიდან აუცილებელია მუნიციპალიტეტების ფინანსური დამოუკიდებლობა გაცილებით უფრო მეტი იყოს ვიდრე დღეს არის და აუცილებელია რომ მათ კონდეთ მეტი საფუძვლი შემოსავლები იმიტომ რომ არ იყოს მათი ფინანსური დამოუკიდებლობა ცენტრალურ ხელისუფლებაზე ასევე აუცილებელია რომ გაუნჯობეს და საჯარო ბიუროკრატიის მართვა და ბიუროკრატიის გამიჯნა მოხდეს პარტიული პოლიტიკური პროცესებისაგან მასიებიდანაც და მას მერად მოხდა ყოველთვის შეჯამება ჩვენ კომენტარებისთვის იმისთვის რომ საფრთხის შეცდომა არ დავალოთ როგორ ახდენს მუნიციპალიტეტის საჩუქრების განხილვას როგორ ხორციელდება აუდიტი და ზედამხედველობა საჯარო უწყვეტ მართლობელობის